მთელი ჩემი ბავშვობა იყო მკურნალობა. მთელი საბჭოთა კავშირის გარშემო. აფხაზეთში მედიცინა პრაქტიკულად არ არსებობს. ქართველი ექიმებისგან რაღაც განსაკუთრებული იგრძნობა. ალბათ იმის გამოც, რომ დიდი ხანია აფხაზები არ უნახავთ. ყველაფერი ღრმა ბავშვობაში დაიწყო. ალბათ 8 თვის ვიქნებოდი. დაიწყო მაღალი ტემპერატურით. ერთ დღესაც მშობლებს ჩვარივით დავხვდი. მთელი სხეულის კიდურები გამეთიშა. ეს იყო პოლიომელიტი. ვირუსული დაავადება, რომელიც 200-დან 1 ადამიანში იწვევს კიდურების მუდმივ მწვავე დამბლას. სასწრაფოდ გადამიყვანეს თბილისში, ინფექციურ საავადმყოფოში. იქ აღმიდგინეს მოძრაობის უნარი. წელს ქვემოთ ვერაფერს გახდნენ. საჭირო იყო ოპერაცია, ოღონდ ზრდასრულ ასაკში. მთელი ჩემი ბავშვობა იყო მკურნალობა. ერთი კლინიკიდან მეორეში, ერთი ქალაქიდან მეორეში, მთელი საბჭოთა კავშირის გარშემო. სადაც რამე სიახლე გამოჩნდებოდა, ყველგან მივყავდი მშობლებს. მაშინ ყველაფერს სახელმწიფო აფინანსებდა. ეს ყველაფერი 1992 წელს შეწყდა. მერე დავოჯახდი. შვილიც გაგვიჩნდა. გვაქვს ბოსტანი, ეზო, მოხუცი მშობლები. მსოფლიო ლიტერატურის შედევრებს ვთარგმნი აფხაზურ ენაზე. სახლში დიდი ბიბლიოთეკა გვაქვს. ასე ვცხოვრობდით. მდგომარეობა სულ უფრო უარესდებოდა. ოპერაციის გაკეთება მჭირდება, არადა აფხაზეთში მედიცინა პრაქტიკულად არ არსებობს. არც სოციალური პაკეტები არ არის. ჩემი ნაცნობები, რომლებიც თბილისში მკურნალობდნენ, მოვიდნენ და მითხრეს. ომის მონაწილეებიც კი დადიან და საქართველოში მკურნალობენ. შენ რატომ წვალობო? პირადად ჩემთვის პრინციპული საკითხი არ ყოფილა, მაგრამ ეროვნული იდეოლოგია. თითქოს არ შეიძლება გადმოხვიდე აქ. ეს ამ წყეული ომის შედეგია. რუსეთში მკურნალობისთვის უზარმაზარი თანხებია საჭირო. ხარისხი კი დაბალია. საქართველოში კი გაცილებით იაფია. ბევრ შემთხვევაში უფასოც და ხარისხიც გაცილებით მაღალია, ევროპული. ფული ნაცნობებმა ამიგროვეს. ცოტა მთავრობამაც მომცა. ინტერნეტით მოვძებნე ბინა. სმენოდა, რომავლაბარი ლამაზი უბანია. რაც პირველი მომხვდა, ის დავჯავშნე და წამოვედი. სანამ საკუთარი სახსრები მქონდა, ვძლებდი. უკრაინაში ომის შემდეგ ფასები ავარდა. თავშესაფარში ცხოვრება საშინელებათა ფილმად წარმომედგინა. თუმცა უკიდურეს სიტუაციაში აღმოჩნდი და აქ მომიწია გადმოსვლა. ნორმალური პირობებია. ადამიანი ყველაფერს ეგუება. მათი ერთადერთი არგუმენტი იყო ის, რომ დადგენილებაში, რომელიც ჩამოთვლის ვის აქვს მიღების უფლება, არ წერია პირადობის ნეიტრალური მოწმობის მქონე პირის სიტყვა სიტყვით. კანონში პირდაპირ წერია, რომ პირადობის ნეიტრალური მოწმობა უთანაბრდება პირის პირადობის მოწმობას და სამართლებრივ ურთიერთობებში მონაწილეობისთვის სრულყოფილად გამოიყენება. ტერიტორიული მთლიანობის იდეა, დეოკუპაცია და ასე ვთქვათ, ის რომ ისწრაფება სახელმწიფოს, რომ არ დაკარგოს იქ დარჩენილ ადამიანებთან და ისინი დაიტოვოს როგორც საკუთარი მოქალაქეები, ეს გაცხადებული პოლიტიკა სახელმწიფოს. კონსტიტუციის მთავარი ღირებულება არის ასევე გაცხადებული ის, რომ საქართველო არის სოციალური სახელმწიფო, სამართლებრივი სახელმწიფო, რაც მარტივად ამ შემთხვევაში გულისხმობს იმას, რომ შენი ქვეყნის მოქალაქე არ შეიძლება, განსაკუთრებით როცა ის ოკუპირებულ ტერიტორიაზე და ოკუპაციის ფარგლებში არის იძულებული რომ იცხოვროს, არ შეიძლება დატოვო მოწყვლადი და მიღმა სოციალური სერვისების და დახმარებისგან.
უკვე აპელაციის დონეზე სასამართლომ პირდაპირ მიმართა სოციალური მომსახურების სააგენტოს, რომ რატომ ასაჩივრებთ. თქვენ ხომ იცით, რომ ამ ადამიანს ეკუთვნის ეს პენსია და მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რატომ უჭიანურებთ აი ამ პროცესს. და სამწუხაროდ უზენაეს სასამართლოშიც შევიდა საჩივარი, მათ მაინც გაასაჩივრეს და გააჭიანურეს ეს პროცესი. თუ ჩვენ ეს პრეცედენტი დავადგინეთ, ეს ნიშნავს, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უწყების სოციალური მომსახურების სააგენტოს პრაქტიკა სრულად იცვლება. ის ხდება იძულებული, რომ ყველა იმ, ასე ვთქვათ, ადამიანს, ვინც ფლობს ნეიტრალურ პირადობის მოწმობას, ექნება უკვე თავისუფალი გზა, რომ მას დაუბრკოლებლად მათზე გაიცეს ეს პენსია, ეს თანხა და ამასთან ერთად ეს ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა, იმიტომ რომ პირადობის ნეიტრალური მოწმობის, როგორც ესე ვთქვათ, უმნიშვნელოვანესი დოკუმენტის, როგორც პოლიტიკური თვალსაზრისით, ასევე სამართლებრივი თვალსაზრისით აღიარებას განაპირობებს კიდევ ერთხელ. ქართველი ექიმებისგან რაღაც განსაკუთრებული იგრძნობა. ალბათ იმის გამოც, რომ დიდი ხანია აფხაზები არ უნახავთ, განსაკუთრებით ახალგაზრდებს. პაციენტებს ძალიან კარგად ექცევიან, მაგრამ აქ არ კეთდება ის ოპერაცია, რაც მჭირდება. საბოლოო ჯამში ესეც პოსტსაბჭოთა ქვეყანაა. კი, მეტად ევროპეიზირებული, მაგრამ მეტი არაფერი. ხედავ ნაწილს ძველი სისტემის შენარჩუნება უნდა. სხვებს ადამიანურად, ცივილიზებულად ცხოვრება. მე ამ ბოლო ნაწილს ვეთანხმები. ის დიალოგიც, რომელიც ადრე თუ გვიან უნდა შედგეს აფხაზებთან, ჯობს ასეთ პირობებში გაიმართოს, სადაც ადამიანად, თანასწორუფლებიანად ჩაგვთვლიან და არა ისე, როგორც ადრე იყო, მეორე ხარისხოვნად. საბოლოო დანიშნულება ევროპაა. კურნალობა, რეაბილიტაცია უკვე მეტნაკლებად დაგეგმილია. მხოლოდ დოკუმენტები მჭირდება.